ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, იმიტომ რომ თბილისში დაიხსნესquela ურზმუნო თომას სოსნობმა რომელიც ჩვენ გვაკრიტიკებს, რომ გაიხსნა თუ არ ჩავtwilioთ ერთユニონმაქს თურქეთში, დაលេចა კონტინენტურ ევროპაში ყველაზე დიდი სავაჭრო ცენტრი. და ეს გავაკეთეთ ჩვენ, ჩვენ ქართელებმა, რა თქმა უნდა, ინვესტორებთან ერთად. ჩვენ ვაშენებთ ქალაქებს, რომლებიც და ბადალი არაღავთ ევროპაში და სოპლიოს მასშტაბით. ჩვენ ჩვენ ვქმნით სავაჭრო ცენტრს რომელიც არის კიდევ ერთხელ მეორếp აქეთერ ნაწის კონტინენტურ ევროპაში ყველაზე დიდი ჩვენ ვაკეთებთ ჩვენ ვქმნით ახალ ტექნოლოგიებსაც მათ შორის რაც წარმოუდგენელი იყო რამდენიმე წელიწად წინ საქართველოს ეკონომიკა ვითარდება უფრო ჩქარი ტემპით ვიდრე რეგიონის ნებისმიერი ქვეყნის ეკონომიკა čvenis akreditoru reitingi im prioritetči rotsa amerikis saprangetis italiiis nu aval laborogob saberdznetse magram bevri svako koeqli akreditoru reitingi mcirdeba sakartvelos akreditoru reitingi izdeba eseki sa investitsio garemo sakartveloschi umjopesteba da ratkhmaunda es qualaperi me amas aravis ar waharbem so impotoro čvenis khaltqi jer kidvo zalyan gatsiroebulia čven adamianebs jer kidvo dasakmeba cirdebat magram ba ertaditi gza uketes momovrisken dasakmebisken სიტუაციის გაუნჯობესებისკენ, თითეული ოჯახის მეტი შემოსავლესკენ, გადის ინვესტიციებზა, საკრედიტო რეიტინგზა, სტაბილურობაზე, რეფორმებზა, არაკორუმპირებულ გარემოზე, კრიმინალის არქონაზე. ერთ სიტყვით, ყველაფერი იმაზერითაც ჩვენ ვარდების რევოლუციის შედეგად და შემდგომ პერიოდში ცრულებებით და უკეთესობისკენ სვლით ყველანი ერთად ვამოყვდთ. დამთგრეებში გადის ტელევიზიით გამოໜათხვე ნატოს გენერალურ მი<div> Каерос баушта фондис. Да ეს არ არის ის რაც ჩვენ გვინდა რომ დავწეროთ თქვათ. ჩვენ ხშირად ვეკამათებოთ ამ შე საერთაშორისო ორგანიზაციასთან, საკმარისად არ ხედავთ, საკმარისად არაფასებთ. და ისი დღესაც უფრო კრიტიკულები არიან, ვიდრე მე ვისურვებდი. მაგრამ იმათაც დაინახეს და მათაც დააფასეს. და ჩვენი ხალხი არის ძალიან დამნახავი ხალხი. მე ხშირად გამიგონია, როცა ადამიანებს რაღაცა მოწოთ, აი დაუნახავები ტყვილია ეს დაუნახავები არიან დაუნახავები არიან ისინი ვისაც არ უნდა დაინახონ ზოგიერთი პოლიტიკოსი ზოგიერთი ვაჟურნალისტი ზოგიერთი უბრალოდ ცხორებად რომ არ მੁੰდა რომ კეთესობისკენ წავიდეს ასეთი პოლიტიზირებული ელემენტი ძირითადად აბა ნორმალური ადამიანს ეს არ დაემართება ნამდვილად საუბარი არის იმაზე რომ ჩვენი ხალხი ქნის ყველაფერ ამას ჩვენი ხალხი ედავს პროგრესს და ჩვენ ხალხი ეთხოს ბევრად უფრო მეც. ეს რა თქმა უნდა ასია. თბილისის ის ცენტრი არის არამხოლოდ თბილისის მშვილოვანი წინსლა და ეს გაიხსნება რეალურად მაღაზიები ყველაფერასაც ედავთ სოპლიოს საუკეთო ბრენდები შემოვლენ აქ შესაძლოა თებერვალი მარტის თვიდან უთო შეერლობა დასრულებულია. აქა იქნება კვერძე 230 მცარტულიანი ასევე სათანმჯენი. მაგრამ ეს ასევე ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ხდებით სავაჭრო და ეკონომიკური ცენტრი რეგიონის. ის რაც არისシンგაპური თავის რეგიონში, ის რაც არის დუბაი თავის რეგიონში. ეს ხდება საქართველოს კასპიის ზღვისთვის, ცენტრალური აზიის ქვეყნებისთვის. ეს ხდება ჩვენ სამხრეთ რუსეთისთვის, უკრაინისთვის, სამხრეთისთვის, აზერბაიჯანისთვის. ის რომ ამ ხელაფული ჩაიდო აქ ეს ის თავს რამი რესტორებს შეიძლება თქვა საქართველოსი არ არის კორუფცია, არის კალგისა ინვესტიციო განმરો, აქ ჩამოვა ძალიან ბევრი ტურისტი, რომ ქართველებს გამديدდემიან, ეს არის თავარი. ო ქართველებს ექნებათ მეტი ფული რომ მაქიალონ და ამ ყველაფერში რასაც იყوئენ ხოლმე შოპინგო. ამიტომ ჩვენ ჩვენ ეს არც ამ ის თოვნა ნაბიჭი. და წინ გადადგმული ნაბიჭი. მაგრამ მეორე რასაც რაზე დღეს ჩვენ შევიკრიფეთა გიგისთან ერთად. შვენ ვაცხადებთ თბილისში თბილისის ახალი რაიონის ახალი თბილისის რაიონის შენებლობას. დღეს ჩვენ ვაცხადებთ ახალს ბევრად უფრო ამბიციურ პროექტს. ეს არის რამდენიმე ასეულ ჰექტარზე დიღმის ეგრეთ წოდებული ჩალების თბილისის ახალი რაიონის ახალი თბილისის შენობა. ჩვენ გვახარებს ძველი თბილისი, რომელსაც ახალი სიცოცხლე ჩაბერა მერის მიერ გაკეთებულმა ახალ პროგრამამ ძველი თბილისის ახალი სიცოცხლე. და თბილისი უbrunდება ახალი სიცოცხლე, კიდევ აქვს სამუშაო, მაგრამ უდავოდ უbrunდება და ჩვენ ახალგვრედ უკვე ახალი თბილის ასევე თბილისის უკეთესი მომავლისთვის. ეს იმიტომ კი არ არის რომ თბილისი უნდა გავზარდოთ. თბილისის გას და არ არის ჩვენი თვითმიზანი. მაგრამ ევროპული შუალედი არის ერთ სულ მოსახლეზე 30 კვადრატული მეტრი. თბილისში დღეს არის 15 კვადრატული მეტრი ერთ სულ ერთ ადამიანზე საცხოვრებელი ფართი. ჩვენ უნდა გავფართოვდეთ. თითეულ ქართული ოჯახი უნდა გაფარტოდეს. თითეულ ქართულ ოჯახ უნდა კონდეს შესაძლებობა, ახალი ბინა შეიძინოს, ახალ კორპუსში გადასახლდეს, ახალ გარემოში გაזרდოს თავი შვილები და გაატაროს თავის ცხოვრება. ამიტომ აქ ჩვენ შემოვიყვანთ ინფრასტრუქტურას. აქ არის აქ ჩვენ შემოვიყვანთ მეტროპოლიტეს, მეტრო მოყალიბი დინარის მეორემ ხარეს დაუკავშირდება academ ხარეს ის ხიდით. აქ ჩვენ გამოვიყვანთ გზებს აქ ჩვენ გამოიყო, აქ ჩვენ გაომაგრებ ტყვის სალაპიროს და რა თქმა უნდა, ტყარი აქ არის ყველაზე სუფთა თბილისში. ერთ სიტყვით, ეს არის მარკლაც თბილისის ისტორიული მომენტი, როცა იქნებოდა თბილის ახალიუბნები. როგორ თავის დროზე იქნებოდა ახალიუბნების საბურთალოში, ახალიუბნები გვაკეში, ახალიუბანი გდანში, ახალიუბანი ვალკეთეში და ვაზისუბანში, ეს იქნებოდა უფრო მასშტაბური ვიდრე небеის მეramerat როდესმე შექმნელა მანამდე თბილისში რომელიმე ეპოქის მე. ეს იწყება 2011 წელს. ეს გაგრძელდება და საბოლოო ფორმას მიიღებს ჩვენი მოდერნიზაციის პროგრამით არა 110-დან 20 წელიწადში, 2015 წელს ძირითადი კონტურები ამ ახალი რაიონის იქნება უკვე ადგილზე. ამიტომ ჩვენ ვაბარავთ არა შორეულ მომავალზე, არამედ თბილისის ხვალით დღესე. ჩვენი პროგრამა ყოველთვის იყო, რომ ჩვენ უნდა მივაღოთ ჩვენი თბილისი, ჩვენი ქალაქი. ჩემ ბავშვობიდან თავური მოტივაცია პირად მე, ალბათ თქვენები თქვენ გარისვის ნაცნობი ეს გზობა არის სიამაყისგანაც და ემისა საიდანაც ამრო ჩამოსულიყავი, მიხაროდა უკან ჩამოსვლა, რა მაგარი ადგილات რომ უნდა ჩამოსულიყავი, მიხაროდა იმისგანაც და რომ ჩემი ქალაქი რაღაცნაირად ჯობია გასაკუთრებულია, რაღაცა უფრო ლამაზია, რაღაცა უფრო თბილია. 90-იან წლებში ძალიან ბერ ჩვენ განს ეს გზობა დაეკარგა. ჩვენ გადავჭეხით გასქურებზე, ტურბოებზე ყადასყა გენერატორებზე, უგზოობაზე, კრიმინალზე თბილისის ქუჩები დაიປვნეს გაბურჯმულმა უძმინდურმა კრიმინალურმა ელემენტებმა, რომელთა ნებისმიერი ადამიანისთვის შეელო შეურაცხების მიყენება, დაჭრა, გაუპატიურება, მოკლა უკანონობა და კანონკითხაობა დაეპატრონა ჩვენ თქალახს. ეს ყველაფერი შემოაბრუნა ვარდების რევოლუცია. ვარდების რევოლუციამ დააბრუნა თბილისის შუქი. واردების революციამ პირველად თბილისში მოიტანა ყველაზე დიდი წაშრგების ისტორიაში კრიმინალის თვალსაზრისით. واردების революციამ გააჩინა განცდა პერსპექტივისthis აღშენებლობის და არამხოლოდ განცდა, არამედ რეალობა ყოველდღიური ჩვენ ცხოვრების. ეს ყველაფერი ემსახურება ხოლმე ერთ რაღაცას, რომ ის უმუშეობა, რომელიც ჯერ კიდევ მაგალია ჩვენ ქალაქში. ერთხელ ამឧდამოთ მომთავდეს და ყარათ იყოს 10%-იანი ნიშნულის ქვემოთ, რომელსაც ჩვენ გვგავთ 2015 წლისთვის. ეს ემსახურება იმას, რომ ყველა თბილისას ქონდეს ბავშ ხონდეს კარგი განათლების მიღების შესაძლებლობა. ეს ემსახურება იმას, რომ ყველა თბილისერ იყოს დაზღვული, ამ ქონდეს შესაძლებლობა რომ იმკურნალოს მაგალითონი სამედტყობოებში ამისთვის ბევრი კეთდება წლების განმავლობაში. ეს ნიშნავს იმას, რომ თბილისში ყველგან მივიდეთ კარგი გზით და ყველა უბანი იყოს უფრო მეტად განათებულ ვიდრე პარიზში, ლონდონში და ნიუ-იორკში და კუალალუმპურში. ეს ნიშნავს იმას, რომ თბილისში იყოს ისეთი მათ შორის საოჯრო ცენტრები, რომ არც არგენტინაში, არც დასავლეთ ამერიკაში, არც აზიაში, არც დუბაიში, აქ იყოს ეს ყველაფერი ეს არის მართლა ისეთი რამ რაც ჩვენ გვინახავს სტამბულში, დუბაიში, ამერიკაში, ნიუ-იორკში, მაგალითად ამ სიდიდეს მე პრაქტიკულად არ ვიცი რომელი უნივერსიტეტია და ევროპაში რო არ რო არ არის ეს უკვე მოგახსენეთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გადავსახდეთ უკეთეს ბინებში, კონდეს საშუალება რომ გაფართოთეთ, კონდეს საშუალება რომ ახალგაზრდა ოჯახებს შეუფრად პირობები, კონდეს საშუალება რომ თითოეულ ჩვენგანს კონდეს მომავალი. დღეს ბერმა შეიძლება თქვას რომ აი რაღაცა არ მოგწოს, არ მოგწოს ამის ფორმა, არ მოგწონს იქ რომელიღაც შენობა, არ მოგწონს რომელიღაც ქანდაკება, მაგრამ არ ჯობია ამაზე იყამათონ, ამაზე გვანძღონ. ვიდრე გამოუვალობის და უპერსპექტიობის განცდა იყოს. ძალიან ბევრი კეთდება და ძალიან ბევრი ეს არ მოწოს. მაგრამ ის უფრო მოგწონდა, როცა არაფერი არ კეთდებოდა? ჯობია ვაკრიტიკოთ იმაზე, როგორ კეთდება ვიდრე ყველამ ცხვირი ჩამუშოთ ხელები რომ არაფერი არ კეთდება როგორც ეს იყო 10 წლეულების წლების და ზოგჯერ ასწლეულების განმავლობაში საქართველოს ისტორიაში. დეგხარი კეთების ძრო და ამ მომავალმა გაგაკრიტიკოს იმაზე რომ ისე ვერ გავაკეთეთ, საკმარისად ვერ გავაკეთეთ, ამაზე უკეთ შეიძლება და ყოველთვის შეიძლება უკეთესად ამას მე პირველი ვაغيარებ. მაგრამ დღეს არის ახშენდობოვის პერიოდა ამიტომ ყველამ უნდა ვიამაყოთ. აღშეროჩეო, მეგობრებო, ეს არ ვიცი რითია გამპირებოული თქვი რომ ქალახს ხავს პირველად არშაული მერი თავის ისტორიაში. то ragazzo климати გამოიცვალა უკეთესობისკენ, მაგრამ შენების სურნელი ტრიალებს საერთში. აი ეს არის, ეს არ არის ჩვენის გაფრემი. ბათუმზე რომ დავმოდი ბროშურებით მე და ხანვის ვაჩვენე ხანვიღაცას, მეუბნებოდნენ რომ ეს ფანტაზიორი ეს გიჟი. ой, ლა საუკეთო რა შეიძლება, ჩემთვის გამოემატა, თ უფრო მეტი ცუდი ეპიტეტები გამიგია. დადის და რაღაცა გვიჩვენებს თავის ფანტაზიებს. so geht kommen der albotani nampo batumshi damatsadet jobia zapkhulandi archakhvidit imto zapkhulandi kidi 2-3 satamjes daumatet ikha mara quellafer rats <muchos> khagalze iqo upro chkaradzveldebo da vidre is broschurebi vidre shenob shenobevi iqo chteboda adits amito amats rasats uqures arts udzilo khameebisan da an gigis sizmebis fantaziya arts am gijis ragatsa gijuri naazrebi ეს არის ყველაფერი რაც აქ იქნება 2015 წლამდე ჩვენ ყველანი ამას მოესწრებით და ყველანი ამით დავთქვამთ